საანგელკეცოთა მომიჯებეღო ცხოვრებისაო მოუღებე უჯეშნე ძვესა წმინდა ყოცო ყოვლისა თანგუთისა და თქვენ ესახიერო წუნი პირვენი. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო ღვთაო, შეგიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო ღვთაო, შეგიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო ღვთაო, შეგიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა ძესა წმინდასა სულსა და მალათისა უყინში კუნთამდე ამინ. ყოვლა წმინდაოთა ამბავ შეგიწყალენ ჩვენ წყაო გეწყუნდა შენე ცოდვა შენთაგან. მეუბეოსა წმინდა უშვილობა შენი, წმინდა უმართლია განყინი უმღრობა შენი სახელისა შენისათვი. უფალოსა გიწყალენ უფალო შეგიწყალენ უფალო შეგიწყალენ. დიდება მამასა ძესა წმინდასა სულსა და მალათისა უყინში კუნთამდე ამინ. მამაო ჩვენო რომელი ხარ ცაჩაშინა, წმინდა იყავ სახელი შენი, მოვიდე მშობელო შენი, იყავ ნება შენი, ვისაც ცაჩაშინა ებრითა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს და მოგიჭერე ჩვენ თანადებრი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მივიწერეთ თანამდებთა მაშენთა, და ნუ შემიყვანე წმინდა საწოლს არა მეთმე ჩვენ შემოროტისაგან. ამინ. შენია სუფევა წარმატება მამისა და ძისა და წმინდისა სულისა და მალათისა უყუნისი უყუნისამდე. ამინ. უფალო შეგიწყალენ, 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 უფალო შეგიწყალენ. დიდება მამასა ძესა წმინდა სულისა და მალათისა უყუნისი კუნთამდე ამინ. მოდი საყვარელთა მოქეშე ჩვენთა ღმერთთა, მოდი საყვამსითა შევდეთ ქრისტესა მენქეშე ჩვენთა ღმერთთა, მოდი საყვარელთა შევდეთით ქრისტესა მენქეშე და ღმერთთა ჩვენთა. უფალო შენი მილოსია შენისა, ყურადღება შენისა, ჭეშმარიტებისა შენისა, გეისმინე ჩემი მიმართია შენისა და მისახვად მომისა შენისა თანა, რას თუ არ განმართე შენ წინაშე ყოველი ცხოველი რამს თუ ჯანამკერმა სული ჩემი და დამდებელ ქვეყანას ცხოვრება ჩემი და მწამე მირასაშნელი ქარცა მკვდარი საუკუნე და მოუწინე ჩემთა ცოლთა ჩემსა და ჩემ შორის ჩემი წინა გული ჩემი. მოვხსენი დღეთა პირველთა დავით ყოველთა მიმართ საქმეთა შენთა რთულთა ხელთა შენთა მოღრახვე განუწყენ ჩემდამი ხელი ჩემი და სული ჩემი ვითარცა ქვეყანა უცხოო შენდამი. სვა შეისმინე ჩემი უფალო რამე თუ მოხვდა ცოლთა ჩემსა მოგალენე ისე პირთა შენსა ჩემგან და მე ვწრახო მათ რომელი რამე თუ მესა მას მე განთია წყალობა შენი რამე თუ მე შენ გესა მაუწყენ უფალო გზა რომესაც დავიდოდი რამე თუ შენდამი აღიძრა სული ჩემი. მიხსენი მტერთა ჩემთაგან უფალო რამე თუ შენ შეგევიდრე მას წამე რათა ხონება შენი რამე თუ შენ ხარ ღმერთი ჩემი. სული შენი სახიები მიწოდეს მე ქვეყანასა სხვასა სახელისა შენისას უფალო მაცხონო მე და სიმართლე შენითა გამიყვანო ჭირისაგან სული ჩემი და წყალობითა შენითა მოსრე მტერნი ჩემი და გასმუნე ყოველი მაჭირვებელი სულისა ჩემისანი რამე თუ მე მონა შენი ვარ. დიდება მამასა ძესა წმინდა სულსა და მალათისა უყუნისის კუნთამდე ამინ. ალელუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალელუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალელუია, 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 დიდება შენდა ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა. ერთი ვფალ და გამოგვიჩნდე ჩვენ კურთხეულ არს მომავალი სახელითა უფლისაითა. ერთი ვფალი და გამოგვიჩნდე ჩვენ კურთხეულ არს მომავალი სახელითა აუარებდით უფალსა რამე თუ კეთილი რამე თუ უყუნისამდე არს წყალობა მისი. ერთი ვფალი და გამოგვიჩნდე ჩვენ კურთხეულ არს მომავალი სახელითა უფლისათა. ყოველი თესლები გარემო მათ გესმე და სახელითა უფლისათა ვერეოდე მათ. ერთი ვფალი და გამოგვიჩნდე ჩვენ კურთხეულ არს მომავალი სახელითა უფლისათა. არა მოკლე არა მსხონდე და განსწვნე საქმენი უფლისანი. ერთი ვფალი და გამოგვიჩნდე ჩვენ კურთხეულ არს მომავალი სახელითა უფლისათა. მოდი რომ ეს შეურაცხყოფს მაშენებელთა ესე იქნა თავკიდეთა უფლისა მიერ იყო ესე და არც საკვირელი წინაშე თვალთა ჩვენთა. სიტყვისა ღვთისა მსახურთა თანამოსაგრეო და ანდრიას ქადაგებისა წარმართებაო, ქართველთა განმანათლებელო და სულისა წმინდისა ქნარონინო, ეზრე ქრისტესა ღმერთსა შეწყალება სულთა ჩვენთათვის, დიდება მამასა ძესა წმინდასა სულსა, სიტყვისა ღვთისა მსახურთა თანამოსაგრეო და ანდრიას ქადაგებისა წარმართებაო, ქართველთა განმანათლებელო და სულისა წმინდისა ქნარონინო, ეზრე ქრისტესა ღმერთსა შეწყალება სულთა ჩვენთათვის, ათ და მარადი საუკუნითი უყუნისამდე ამინ. არასადა დავდუნე ღვთისმშობელო, ძლიერებათა შენთა ქება დიდას მისცე მონანი შენი, რამე თუ არა თუმცა შენ ფარევდი ოქითა შენითა, ვინცა სადა მიხსნა ჩვენ მესოდენთა ჭირთაგან, ანუ ვინცა მიხსნა ჩვენ აქამამდე ყოფილად, არასადა განგეშოვნე ჩვენ დედოფალო კურთხეულო, რამე თუ შენ იხსნი სულთა ჩვენთა ყოველთაგან განსაზღვრელთაგან. მეწყალე მე ღმერთო ითა წყალობითა შენითა და მრავალთა მოწყალებითა შენითა ახორცე უშვილობაი ჩემი, უფრო ისე ამბანე ურთიერთობისა ჩემისა განათლებისა ჩემგან განწვინე მე, რამე თუ უშვილობაი ჩემი მევსხვი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემს არს მარადის, შენ ყოველსა შეგწვევ და ღმერთი შენ წინაშე ყვარელთა განათლე სიტყვათაგან შენთა უსულო შენსა შენსა. მალობდით უფალსა, რომელმან განიყვანა ელი, თვის სიტყვასა მას მეწამულსა, მას მხოლოსა, რომელიც ადიდებულას. მოღვედით გლადობდეთ შენს მითაქებისა მწნეთა ნინოსა, ტაძარსა მას წმიდასა და შევამკვიდრდით გლადობით საღვთოითა. იხარებს ეკლესიაი და გონიერად დღესა სწავლობს დღეს ფსენებასა ნინოისა, ცხინვალითა ქებითა შვილთა თვისთა თანა. დღეს მართლითა საღვთოითა განვწყინდეთ მორწმუნენო სულიერად და დღესა სწავლობთ ფსენებასა მოღვაწისა ნინოისა. შენ უქორწინებელო ღვთისმშობელო, რომელმან გვიშევ სიტყვაი და უსაბამოი ხორცითა უზესთა ეს ბუნებათა გიგალობთ. შენ ხარ დამამტკიცებელი მკვედრებელთა შენთა ქრისტე შენ ხარ ნათელი დადნელი გუთა და გადიდაცმული ჩემი. მოვედით სარწმუნოებით მორწმუნენო და ქებით შევამკვიდრდით ხისა და უგუცოსა ნინოს შესხმითა სულიერითა. დღეს გარმოშ და უქსნედ მოღვაწე ნეტარი ნინო ქრისტეს მიერ დიდებული მყუდროი ნამცაყუდელი და სასუი მორწმუნეთაი. ყოველი მორწმუნენი პირსა დღესა სწავლობდე დღეს ხსენებასა ნინოისა, რომელი მადლითა მისითა მოწოდებულ ვართ. ჩვენ ყოველნი მოვიგებთ შესავრდომელად ქალწულო ზღუდე მექმენ ქრისტიანეთა მორწმუნეთა ძალო ღვთისაო. შეგვიწყალენ ჩვენო მერთო დიდითა წყალობითა შენითა გევედრებით ისმინე და შეგვიწყალენ. მე მეცა გევედრებით ღვთიდან სულისა ერისა ჩვენისა და ქრისტეს მოყვარე მთავრობისა და მხედრობისა მისისათვის. მე მეცა გევედრებით უწმინდესისა და უნეტარესისა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისა და მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსისა ბიჭვინთისა და წხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტისა დიდისა მეუფისა მამისა ჩვენისა ილიასათვის და ყოველთა სამღვდელოესისა ჩრდილოეთ ამერიკის ეპისკოპოსისა საბასთვის და ყოველთა ქრისტეს მიერ ძმათა ჩვენთათვის. მერმეცა ვევედრინეთ უფალსა, ღმერთსა ჩვენსა, რათა შეიწყალნეს მონანი და მთხრევალნი ყოველნი, აქა მდგომარენი და ყოველნი აქა მოხსენებულნი, უძლურებასა და განსაცდელსა შინა მყოფი მარია, ანა, სოფია, სოფია, ჩვილი იოანე, იოანე, პავლე, ოჯახით, თამარი, ნატალია, თეიმურაზი, ვახტანგი, ლევანი, თამაზი, ნატალია, შოთა და ნათელა, ნატალია, დარია და გიორგი და უძლურებასა განსაცდელსა შინა მყოფი გიორგი, გიორგი, ჩვილი ნატალია, ალექსანდრე და ჩვილი გაბრიელი, ლიდია, ვიოლეტა, უძლურებასა შინა მყოფი და განსაცდელსა შინა მყოფნი და სვეტლანა და ნათია და ყოველნი ჩვენი გაჭირვებულნი მართლმადიდებელნი ქრისტიანენი, მერმეცა შევედრებით უფალსა ღმერთსა ჩვენსა. რათა განამრავლოს უფალო ჟალნი და წელნი ცხოვრებისა მათისანი და იხსენ იგინი უფალო ყოვლისაგან ჭირისა, რისხვისა და იწვროებისა და ყოვლისაგან ცხრულებისა სულისა და ხორცისა და მიერკევენ მათ ყოველი შეცოდებანი მათნი ნებცითნი და უნობლიეთნი. მერმეცა ვევედრინეთ ყოველთა ძმათა და ყოველთა ქრისტიანეთათვის. რამე თუ მოწყალე და კაცმოყვარე ღმერთი ხარ და შენა დიდებას აღოვლენთ მამისა და ძისა და წმიდისა სულისა. კაცთა მარადისა და უქუნითი უქუნისამდე. ყოველი ქვეყანაი მორწყე სიტყვათა და საღვთოითა ენითა მოციქულოდა. აღმოასენე თავწარსმნელი სარწმუნოებისა და აღავსენ კიდენი ქვეყანისანი და ღვარდი ურწმუნოებისა განყვარდა ნათელეც მათ სამებისა მიმართ დაუსაბამოისა. მესმა უფალო განგებაისა საიდუმლოთა შენთა გამოუთქმელთა განვიცადე საქმენი შენი და აღვიარე მე ფრთებაი შენი. ამაღლდი შენ მოღვაწეო სიმრავლითა სათნოებითა შენთა და წაძარი შენი უგვიწოდ საღვთოითა მადლისა განათებულ არს წარმავალი და უტევე შენ და მიიწიე წარუალი მას პირსო მოუკლებელითა ცხოვრებისა, ვაც შემოსილო მხვედრა და გამოშვდი. საკვირველებანი შენი ნეტარო ნინო ქადაგებენ ღირსებით სათნოებათა შენთა ძალსა, რომელთა ქრისტეს ვატი აღვასრულებდი. ღმერთი, რომელი გვიშევ ჩვენ უგიწო მარიამ, მედრება და მისანდრ დასხრები ჩვენთვის ქალწულო, რაითა მოგვანიჭოს ჩვენ დიდი წყალობაი, რაისათვის განვიშორებ პირისაგან შენისა ნათელო თარუბალო და დამფარამებნელმა წვრიადისა მან განუნათლებელმა, არამედ მომხედელნა ნათელსა მცნებასა შენთასა წარმართე სვლაი ჩემი გევედრები. ბუნებათა ქრისტესათა ქადაგებდ ღირსო ნინო ღვაწლის მოსილო თვითებითა თვითთა ღვთებასა და კაცებასა სულთა შეურევნელად და განუყოფელად ასწავებ ყოველთა და მას მეცნიერ ყვენ მორწმუნენი. ტაძართათვის საღვთოითა გამოშდი მოღვაწედ ნინო ყოვლად უგიწო და მსახურებაი კეფთაი ამავე წარწმიდე ქვეყნით ჩვენი და ესა ასწავლე თაყვანისცემაი სამებისა წმინდისაი რომელთა დაბადნა ყოველივე. ბუნებაი დედობრივი უძლური განაგე ყოვლად სანატრელო ნინო და ახონად გამოგვწყინდი და აჩვენე სიმხნე მამაკაცობრივი და გუნდი ეშმაკთაი განიოტე ძალითა ჯვარისაითა და სასთულთა განიხსნენ მორწმუნენი. კადნიერებაი დედობრივი ძისა შენისა თანა მოიგე ყოვლად უგიწო და შეწევნასა ჩვენსა ნუდაცადელ მისა მიმართ გევედრებით რამე თუ გაქვს შენ მისა მიმართ მეოხებაი და მეტევებაი ცოდვათა ყოველთა ქრისტიანეთა ვედრებასა ჩემსა აუფენ უფლისა მიმართა მას აუარებ ბრალსა ჩემსა მარადის რამე თუ ბოროტებით აღივსო სული ჩემი და სიმტკიცე ჩემი ჯოჯოხეთად მიწია და იოანესა ვღაღადებ აღმომიყვანე მე ღმერთო ჩემო დააფუძნე ეკლესიაი წარმართა ნინო და ნინოს შესავედრებელი ერსა მორწმუნისაი ვითარცა გამოსახა კარავი წამებისაი პირველ მოსე ქრისტეს მიერ სიბრძნით ჭეშმარიტად და შეჰგენეთ მას შინა სამებისა მგალობელნი ნეტარო. რიად დიდი საკვირველებანი გამოგჩნდეს ვედრებათა შენითა ნინო უგიწოოსა მისა მიმართ რომელმან განწმინდა ეკლესიაი მორწმუნეთა სისხლითა თვისითა და აჩვენე წარმართაერსა საღვთოი ძლიერებაი კაცმოყვარისა მიერ. ნათლად ბრწყინვადენ გამოუშდი შენ ქართველსაერსა დაბნელებულსა კეფთა საცდურითა და განანათლე იგი ღმერთშემოსილო ნინოს სწავლითა შენითა შვენიერითა, რომელნი სიხარულით სახსენებელსა შენსა დღითი დღე ბრწყინვალედ აღასრულებენ. ნუდასცხრები ვედრებასა ჩვენთვის ქალწულო ყოვლად წმინდა ღვთისმშობელო მარიამ, რამე თუ სიმტკიცე ხარ ჩვენ მორწმუნეთაი და სასოებითა შენითა განძვირდები და სარწმუნოებით შენ და ძისა შენსა გადიდებ და თაყვანს გცემთ, მიხსენ განსაცდელს და განმონანი შენი ყოვლად წმინდა ღვთისმშობელო ქალწულო, რამე თუ ჩვენ ყოველნი შემდგომად ღვთისა შენ და მოულთვი ვითარცა უძლებელისა ზღუთისა და შუამდგომელისა, მოიხილე ჩვენზე და ყოვლად ქებულო ღვთისმშობელო და ორსთა ჩვენთა ცხურულებანი ბოროტნი განკურნენ და სულისა ჩვენისა სნეულებანი მერმე და მერმე მშვიდობით უფლისა მიმართ ვილოცოთ. შეგვეწიენ, გვაცხოვნენ, შეგვიწყალენ, აგვიცენ ჩვენ მერთო შენითა მადლითა. ყოვლად წმინდისა, უხრწნელისა, უფროისა, კურთხეულისა, დიდებულისა, დედოფლისა ჩვენისა, ღვთისმშობელისა და მარადის ქალწულისა მარიამისა, ყოველთა წმინდათა უმხსენებელთა თავნი თვისნი და ურთიერთას და ყოველი ცხოვრებაი ჩვენი ქრისტესა ღმერთსა ჩვენსა შევედროთ. რამე თუ შენ ხარ მეუფე მშვიდობისა და მაცხოვარი სულთა ჩვენთაი და შენა დიდებასა აღვაღრებთ მამისა და ძისა და წმინდისა სულისა.. აცდა მარადის და უყუნითი უყუნისამდე. ამინ. მოციქული ქრისტესაგან გამორჩეული ქადაგი სიტყვისა ღვთისას გასწავლული მახარებელი ცხოვრებისა წინამძღვარი ქართველთა ერისა გზა სასიმართლისასა დედისა ღვთისა საკუთარი მოწაფე ნინო შევამკოთ დღეს ცნობითა საღვთოითა მეოხი მხურვალე მცველო დაუძინებელო სიბრძნით მოხედენ მშვიდობა ყოველთა. და სულისაცა შენისა თანა. წარდგომა ფსალმუნი დავითისი ყოველსა ქვეყანასა განხდა ხმამათი და კიდეთა სოფლისათა სიტყვანი მათნი. ყოველსა ქვეყანასა განხდა ხმამათი და კიდეთა სოფლისათა სიტყვანი. ცანი უთხრობდნენ დებასა ღვთისასა და ქმნულსა ხელთა მისთასა მოუტყრობ სამყაროი. ყოველსა ქვეყანასა განხდა ხმამათი და კიდეთა სოფლისათა სიტყვანი. ყოველთა ქვეყანასა განხდა ხმამათი და კიდეთა სოფლისათა სიტყვანი მათი. უფლისა მიმართ ვილოცოთ. უფალო შეგვიძღა. რამე თუ წმინდა ხარ შენ რომ ერთო ჩვენო და შენია დიდება სააყვარლო მამისა და ძისა და წმინდისა სულისა აც და მარადის და უყუნითი უყუნისამდე. ამინ. ყოველი სული აქერდით უფალსა. ყოველი სული აქერდით უფალსა. აქერდით ღმერთსა წმინდანთა შორის მის და აქერდით მათ სამყაროთა ძალითა მისისათა. ყოველი სული აქერდით უფალსა. ყოველი სული აქერდით უფალსა. ქრისტ ყოფა ჩვენ და სმენა წმიდისა საახარებისა უფალსა ღმერთსა ჩვენსა ვევედნეთ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო სიბრძნით აბრე მართლენი და ისმინე წმინდა სახარება მშვიდობა ყოველთა. სულისაცა შენისა თანა. მათესაგან წმინდისა სახარებისა საკითხავი. დიდება შენდა უფალო, დიდება შენდა. მოხედენ. მას შამსა შინა მოუწოდა იესო 12 მოწაფეთა თვისთა და მისთა ხელმწიფება ისურთაზე და არა წმინდათა რაითა განასხმნიდნენ მათ და განკურნებდნენ ყოველთა სენთა და ყოველთა უძლურებათა, ხოლო 12 მათ მოციქულთა სახელები ესე არის: პირველად სიმონს, რომელსა ეწოდა პეტრე, და ანდრია ძმა იმისი, იაკობ ზებედესი და იოანე ძმა იმისი, ფილიპე და ბართოლომე, თომა და მათთეოს მეზვერე, იაკობ ალფესი და ლებეოს, რომელსა ეწოდა თადეოს, სიმონ კანანელი და იუდა ისკარიოტელი, რომელმანცა გასცა იგი. ესე 12-ნი წარავლინა იესო ამცნო მათ და რქუა: გზასა წარმართასა ნუ მიხვალთ, ქალაქსა სამარიტელთასა ნუ შეხვალთ, არამედ მოვედით უფრო იას, ხოლო ცხოვართა მათ წარწყმედულთა სახლისა ისრაელისათა და მირა ითხვეიდეთ, გადაგებდეთ და იტყოდეთ ვითარმეთ მოახლოებულ არს სასუფეველისათა, უძლურთა განკურნებდით, მკვდართა აღადგინებდით, კეთროვანთა გასწმენდით, ეშმაკთა განასხენდით, უსასყიდლოდ მიგიღებიეს და უსასყიდლოდ მისცემდით. დიდება შენდა უფალო, დიდება შენდა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, მეოხებისა წმინდისა დედისა, ჩვენისათა მოციქულთა სწორისა და ნინოსითა მოწყალეო ახოცენ ცოდვათა ჩვენთა სიმრავლენი. აც და მარადის და უყუნით უყუნისამდე ამინ. მეოხებითა ყველა წმინდისა ღვთისმშობელისა ითა მოწყალეო ახოცენ ცოდვათ ჩვენთა სიმრავლენი, მისწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავალმოწყალებითა შენითა ახოცე უჯილოებე ჩემი და ჩემი წყალე მე ღმერთო. იხაროდენ რომელი წყინა მოციქულთა თანა მოღვაწეო ნინო რამე თუ სწორად მათსა იღვაწე და გვირგვინი მათ თანა მიიღე, ვითარცა პირველ მოსე მთასა მას ზედა სინასა რჯული მოიღო, ეგრეთვე შენ ლოცვათა მიღვენ მთისაგან ათნი მცნებანი და ბრძანებდით მიითვალე ქალაქად სამეუფლოდ მცხეთად, რაითა უქადაგო მათ ქრისტე ღმერთი ცხოველი, რომელი იშვა ქალწულისაგან და აწმარზე ვედრე მინიჭებათ სულთა ჩვენთა დღეს დიდი წყალობაი. აცხოვნე ღმერთო ერი შენი და აკურთხე სამკვიდრებელი შენი, მოხედენ სოფელსა შენსა წყალობითა და მოწყალებითა აღამაღლე რქაი ქრისტიანითა მართლმადიდებელთა გარდამოვლინე ჩვენზე და მდიდარი წყალობადი შენი, მეოხებითა ყოვლა წმინდისა დედოფლისა ჩვენისა ღვთისმშობელისა და მარადის ქალწულისა მარიამისა და ძლიერებითა პატიოსნისა და ცხოველსმყოფელისა ჯვარისა მეოხებითა პატიოსანთა უსხეულთა ზეთისა ზალთათა პატიოსნისა დიდებულისა. წინასწარმეტყველისა, წინამორბედისა და ნათლისმცემელისა იოანესითა წმინდანთა და ყველა თქებულთა მოციქულთათა, წმინდანთა შორის მამათა ჩვენთა და მსოფლიოთა დიდთა მოძღვართა და მღვდელმთავართა ბასილ დიდისა გრიგოლ ღვთისმეტყველისა იოანე ოქროპირისათა, წმინდანთა შორის მამისა ჩვენისა ნიკოლოზ მიროლუკის მთავარეპისკოპოსისა და საკვირველთმოქმედისათა, წმინდა დიდებულთა და ღვაწლის ძლეთა მოწამეთა ღირსთა და ღმერთშემოსულთა მამათა და ღირსისა დედისა ჩვენისა მოციქულთა სწორისა ქალწულისა ნინოსთა წმიდისა სალომესი უჯარმელისა და წმიდისა პერეჟავრასი და წმიდისა ანტონისა მარტყოფელისა გაბრიელისა სალუსისა და აღსარებლისათა და წმიდისა ნექტარიოსისათა აიგენის მთავარეპისკოპოსისათა და წმიდისა მამისა ჩვენისა იოანე შანხარელ ეპისკოპოსისა საბა განწმენდილისათა წმიდისა ბარბარესა და თეკლასითა და წმინდათა და მართალთა მშობელთა ღვთისათა იოაკიმ და ანასითა და ყოველთა წმინდათა შენთათა გევედრებით შენ მრავალმოწყალეო ღმერთო შეისმინე ჩვენს ოდვითა ვედრება და შეგვიწყალე ჩვენ. უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე. უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე. უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე. წყალობითა და მოწყალობითა და კაცთმოყვარევითა მხოლოდ შობილისა ძისა შენისათა, რომლისა თანაკურთხეულ ხარ თანაყოვლაწმინდით საფრიელი და წყოლის ყოფილი სული ჩემის. აც და მარადის და უპუნითი უპუნისამდე. ამინ. ქვეყანით იუდაისად ბაბილონს წარყუნეს მოძლავთა მიერ ყმანი სულითა შემოსილთა ცეცხლისა ყუმილისა იმას გარაქარვეს და ეტყოდეს მამათა ჩვენთა ღმერთო კურთხეულ ხარ შენ მარადის ტაძარნისა კერპონი და ამქვენ და ქრისტეს სარწმუნოებაი განფინე და წმინდათა ადგილსა ეკლესიანი და აფუძნე ნინო და იტყვიან მამათა ჩვენთა ღმერთო კურთხეულ ხარ შენ მარადის. განახლებაი მადლისა მიეცა წარმართა შენ მიერ ნინო ნეტარო და კურნებათა ნიჭ ნისნეულთა მადლეს და მადლობით ეტყოდეს მამათა ჩვენთა ღმერთო კურთხეულ ხარ შენ მარადის. მეფენი წარმართანი დამნელებულნი მსახურებისა მათ კერთაითა მხიარულ ნათლითა ღვთისმეცნიერებისათა ნინო და ღაღადებდეთ მამათა ჩვენთა ღმერთო კურთხეულ ხარ შენ მარადის. გაყვანის ვცემთ მამასა აღვიარებთ ძესა და ვადიდებთ სულსა წმინდასა სამებასა წმინდასა აღმარტებით აღვიარებთ და ღაღადებთ მამათა ჩვენთა ღმერთო კურთხეულ ხარ შენ მარადის. შვიდ წილ აღგზნას ყუმილი მძლავრმან ქალდეველთა მან ყმათათვის გულისხმეს წყლობით რისხვითა ძალითა მაღლისაითა იყინა უვნებელად და სულნი ცეცხლისაგან განურყნელად დამბადებელისა და მგზნელისა მიმართ ღაღად იყო. აკურთხევდით ყმანი და მგნელი უგალვებდით ელი უფროსისად აღამაღლებდით მას უκუნისამდე. მოღვაწეო უბიწოო ქალწულისა სიქადულო და მონაზნობისა ყვავილო და სიმტკიცეო განცხადებულად ნიჭნი და სასწაულნი უაღრეს ცნობათა შენ მიერ მოენიჭებიან მორწმუნეთა და ხმობენ. აკურთხევდით ქრისტესა ღმერთსა ჩვენსა, რომელსა აქვს დიდი წყალობა უკუნისამდე. გუნდი მართლმადიდებელთაი განწყობილნი შუენერებით და ამტკიცებული და უბუძოთა სარწმუნოებითა მეთვეთა და მთავართა მღვდელმთავართა და მღვდელთა კრებულებით დღესაც სწავლობენ სახსენებელსა შენსა და ხმობენ. აკურთხევდით ყმანი და მღვდელნი უგალვებდით ერთსა, უფროსად ამაღლებდით მას უკუნისამდე, განწყობილსა წმინდათა ერთე შენ მოღვაწეო ნინო და კრებულსა თანა ანგელოზთა იშვებ ჭვრისად სათა შინა მარადის გვირგვინოს მოსილის ნათელთა მეოხარ ჩვენ მორწმუნეთათვის ქრისტეს მიმართ და ვიტყვით აკურთხევდით ყმანი და მღვდელნი უგალვებდით ელნი უფროსად აღამაღლებდით მას უკუნისამდე. დებასა სამებასა ერთ არსებასა დიდებულსა არსებით მიუწვდომელსა სამგვარნობასა მამასა უშობელსა და მშობელსა ძესა შობილსა და უსაღამოისა და სულსა წმინდასა ერთ არსსა სამარადისოსა აკურთხევდით ყრმანი და მღვდელნი უგალვებდით ელნი უფროსად აღამაღლებდით მას უკუნისამდე. შენ რომელი უქორწინებელი ხარ დედაო უსრო, შენ რომელმან უზესდა ის ბუნებასა დაუსაბამოი, რომელი არს შემოქმედი ღმერთი ჭეშმარიტი, გალობითა და უდუმებელითა გადიდებთ. განათლებული ქვეყანაი შენ მიერ გადაგებითა დღეს მიცვალებასა შენსა ნინო დღესაც სწავლობს და. კრებული მორწმუნეთა ეგევედრებიან შენს ძალო ქრისტესო, ითხოვე ჩვენთვის წყალობაი. აღავსე ტაძარი აღსავსე არც ტაძარი შენი ნინო საკურნეველითა და ვითარცა წყაროი დაუწყვედელი აღმოდის მაშინ კუნებათა ზნეულებათა უძლურება ისათა ადიდებენ მადიდებელსა შენსა ქრისტესა ნუ დასხრები ვედრებათ ქრისტეს მიმართ ნინო ნეტა რომ მშვიდობით დაცვათ ეკლესიასა და ხსნად განსაცდელთაგან რომელნი სახსენებელსა შენსა აღვასრულებთ რამე თუ ხინებენ გვაქმენ მრავალთა ცოდვათა ჩვენთა შენ უქორწინებელო და ყოვლადღე უგიწოო და ქალწულო ითხოვე მისგან რომელი შევრაითა მოსძეს მეფესა ძლევაი და ხსნაიერისა თუსისაი უღლისა გამკერისაი რომელი დაუცხრომელად გადიდებენ. შენ უქორწინებელო და ყოვლადწმინდაო ქალწულო ითხოვე მისგან რომელი შევრაითა მოსძეს მეფესა ძლევაი და ხსნაიერისა თვისისაი უღლისა გამკტერისა რომელი დაუცხრომლად გადიდებენ. სამოსიკულოსა მართლმსიდებულსა სიმონ კანანელისა ნაწილსა ესა ღირსი ჩვენთვისო ნინო მაღლისა მიერ მოქცევებისა სარწმუნოებად მორაი ხვე შენ ქართლისა სხვადასხვა სახისო ზეჯათაკლავი უმანკოლო სწორი ქრესთა წრაღობან ზემე სასძური კერხთა მართულთაი და არც უნემად ცოლებაი წმინდაი ნამსახურდელად უღელოდ და წყუდელი უღზოლველად მოციქულე უქადაგე სამებაი წმინდაი და დანაქარვე სასძური ღმერთა წყუათაი ხოლო წარმართაი ღმრთისე რომ მთისა და მონებელმა სარწმუნოებით იხარებდინ ეკლესიაი შურათმა თვისითა თანა კრებასა დიდებულსა ნინო ნეტა ისასა და შემზადენ წყობრის სულიერი მაქებელი ქადაგისა მოციქულისა და მახარებელისა ჩვენ და ქრისტესა სოფელისა წმინდაო ღმერთო წმინდაო ძლიერო წმინდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ წმინდაო ღმერთო წმინდაო ძლიერო წმინდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ წმინდაო ღმერთო წმინდაო ძლიერო წმინდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ დიდება მამასა ძესა წმინდასა სულსა ატა მარადის და უკუნთი კუნთსამდე ამინ. ყოვლა წმინდაო სამებაო შეგვიწყალენ ჩვენ უქალო გვიხსნე და გვუხსნინე ცოლთა ჩვენთაგან მეუფეო შეგინდე უშვილო ღმერი ჩვენი წმინდაო მეუფე და განკურნე უძლურებანი ჩვენი სახელისა შენისათვის. უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ დიდება მამასა ძესა წმინდასა სულსა ატა მარადისა უკუნთი კუნთსამდე ამინ. მამა მამაო ჩვენ, რომელი ხართ სახლსა შინ, წმინდა იყავ სახელი შენი, მოვედი სუფევა შენი, იყავ ნება შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრეცე ქვეყანასაც დედა. ყური ჩვენი არსობისა, მომე ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევეთ თანამდებთა მათ ჩვენ। და ნუ შევიყვანებ ჩვენგან საცდელსა, არამედ გვიხსნე ჩვენ ბოროტისაგან, რამე თუ შენია სუფევა, ძალა და დიდება, მამისა და ძისა და წმინდისა სულისა და მარადის და უკუნისამ. ამინ. მიწყარენ ჩვენ უფალაშა გვიწყარენ ჩვენ რამე თუ ყოვლისა სიტყვის ცემისაგან უღონო ხარ. გარდა ამას მუდრებასა შენ მეუფისა სახიერისაცა გვიმიეცე შევცვირად. მიწყარენ ჩვენ უფალო შეგვიწყარენ ჩვენ დიდება მამასა ძესა წმინდასა სულსა უფალო შეგვიწყარენ ჩვენ რამე თუ შენ გესა ნუგან მიესხამენ ჩვენ მთლია და ნუზა მოეცემენ მნიშვნელობათა ჩვენთა არამედ მოეცემენ ჩვენი დაწყალობით რითაცა სახიერ ხარ და მიხსნენ ჩვენ სამართალს რიცხვისაგან შენისა რამ თუ შენ ხალხ მერქი ჩვენი და ჩვენ ვართ ერმი შენი. ყოველი დროს ნუ ვიყავ და შენთანი ვართ და სახელი შენი წოდებულა ჩვენ ზედადან შეგვიწყარენ ჩვენ მართლა მარადის და უკუნისი წინსამდე ამინ. მოწყალებისა კარი განგვიღე კურთხევლო ღვთისმშობელო რაითა რომ მემიეცე შენ ძესად არა დავეცნეთ არამედ დავიმალეთ წინააღმდეგთა მკერდთაგან რამ თუ შენ ხარ ცხოვრება ნათესავისა ქრისტიანეთასა. შეგვიწყარენ ჩვენ უმეერთო დიდითა წყალობითა შენითა გევედრებით ისმინე და შეგვიწყალენ. მერმეცე გევედრებით მოწყალებისა, სიცოცხლისა, მშვიდობისა, სიმტელისა, დღეგრძელობისა, მყუდროებისა, განათლებისა, ცხოვრებისა, შეწევნისა, შენდობისა და ცოდვალთა მიტევებისა, ყოველთა შვილთა ჩვენისა ეკლესიისა, ყოველთა აქა მდგომარეთა, ყოველთა აქა მოხსენებულთა, ყოველთა ჩვენთა მართლმადიდებელთა, ნათესავთა, უძლურებასა და განსაცდელსა, შინა მყოფისა, ეთერისა, ლიდიასი, მარიასი, პავლესი, თამარისა, ანასითა, ნინოსითა, დავითისა, ჩვილი გაბრიელისა და ჩვილი იოანესი ბასილისათა, ჩვილი იოანესითა, სოფიასი დიმიტრასითა, არქიმანდრიტი ბენიამინისათა, უძლურებასა და განსაცდელსა შინა მყოფთა, გიორგისათა, ნათიასითა, ფოტინესითა, სვეტლანასითა, ნატალიასითა, დარიასითა და ვახტანგისათა და ყოველთა ჩვენა მართლმადიდებელთა ნათესავთათა და რათა დაიცვას უფალმა ნებამ ერთმა ჩვენმან სამეუფეო ქალაქი იესე ჩვენი და წმინდა იესე ტაძარი და ყოველი სოფელი სიქმნილისაგან სრისა ძვრისა სესხლისა მახვილისა ზედა მოსვლისაგან უსუფთო თესლასა და ყოვლისაგან ბოროტისა რაითა მოწყალე ვექნეს ჩვენი ღმერთი კეთილადგომისათვის სახიერებითა და კაცთმოყვარევითა თვისითა. გარეთ წარაქციოს რისხვა იმ მარადვის ჩვენ ზედა მომავალი და გვიხსნეს ჩვენ სიმართლე ჩვენ ზედა მოწამვლისა რისხვისაგან და შეგვიწყალნეს ჩვენ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. შეისმინე ჩვენი ღმერთო მაცხოვარ ჩვენო სასოო ყოველთა კიდეთა ქვეყანისათაო და რომელი არიან ზღვლათა შინა შორს სათა შინა დამხკინებელ და მოწყალე ექნენ შეცოდებელთა ჩვენთა და შეგვიწყალენ ჩვენ. რამე თუ მოწყალე და კაცმოყვარე ღმერთ ხარ და შენდა დიდებასა აღველებ მამისა და ძისა და წმინდისა სულისა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. მერმე და მერმე უქნისა მიმართ გილოცოთ. უფალო შეგვიწყალენ. ო იყოვლა დიდებულო წმინდაო მოციქულთა სწორო დედაო ნინო ქართველთა განმანათლებელო რა ჟამს წყარომან ცხოვრებისა მან აღავსო გონება ის შენი მაშინ ვითარცა მდინარე საფრთოი წარგავლინა წარღვნად გვარსა უხთოებისასა და მორწყვად გონებისა მორწმუნეთასა რაითა გამოიღო ნაყოფი ცხოველი სულისა წმინდისაი მოციქულო ყოვლადქებულო სამგზის სანატრელო ჰო იყოვლა დიდებულო წმინდაო მოციქულთა სწორო დედაო ნინო ქართველთა განმანათლებელო იქმენ ბრძენი ნამყარ განმანათლებელ ქართველთა დაბნელებულთა და მთავარი ბნელისა ის სირცხვილითა აღავსე ღვთისმეტყველთა სწავლითა შენთა მიერ და მკვიდრი ექმენ ნათელსა შინა საფრთოისა ამისთვის ნათლი შემოსილსა ამას დღესასწაულსა შენსა სარწმუნოებ დღესასწაულოდ დიდებულო ო იყოვლა დიდებულო წმინდაო მოციქულთა სწორო დედაო ნინო ქართველთა განმანათლებელო სამყაოთა მოციქულთაო. იხილვე შენ ნაკვერცხლად მოტყინარეთ საფრთოისა სულისა და მოილბინეთ კიდენი ქართლისანი დასთვის საცდული და განანათლეს დაბნელებუნი და წარუძუღე ცხოვრებად მომკვდართა მათ ცოდვათა და მდებარე საფლავსა შინა აღმოუცენებ და უწყვედელად ნეტარო სულსა და ხორცთა კურნებისა. მედრებელთა და სულთა არაწმინდათა იოტებ ბრძანებით, ვინაისა ევედრე ღმერთსა ყოვლად სახიესა გარდამოვლილებად ჩემს ხმელთა შენთა ერთობაი, მშვიდობაი და დიდი წყალობაი, რაითა ერთითა პირითა და ერთითა გულითა ვაქერდეთ და ვადიდებდეთ შენსა მადიდებელსა მამასა და ძესა და სულსა წმინდასა, რომელსაც ჩვენის ყოველი დიდებაი, პატივი და თაყვანისცემაი, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ყოვლადწმინდაო ღვთისმშობელო გვაცხოვნე ჩვენ. უპატიოსნესა ქერუბითასა და აღმატებითუ ზეშთაისა სერაფითასა განუხდელად მშობელსა სიტყვისა ღვთისასა, ხოლოსა ღვთისმშობელსა გალობით გადიდებ. დიდება შენდა ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა. დიდება მამასა ძესა წმინდა სულსა და მარადისა უკუნითი უკუნისამდე. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. სახელითა უფლისა თაღირსო მამა უფალ. ქრისტემ ჭეშმარიტმა ღმერთმა ჩვენ მერმეუხებითა ყოვლადწმინდისა დედისა თვისისა და ქრისტე და ღმერთშემოსულთა მამათა ჩვენთა და ყოველთა წმინდათა შეგვიწყალეს და გვაცხონეს ჩვენ, ვით არცა სახიერ არს და კაცთმოყვარე. ამინ. უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე।